მოგესალმებით, ეს არის ჩვენი არხი და ეს არის ხო. ეს არის კითხვებზე პასუხი. და პირველი კითხვა იყო მალე გამოვა მეშვიდე ნაწილიო და ახლა გაჩვენებთ სტადიონს. როცა სტადიონი გაკეთება, მაშინ გამოვა. მაშინ დავდეთ ხოლმე ჩელენჯებს. ხო. აი, ჩვენი ეს სტადიონი ეს როცა გაკეთდება. მერე შემოგთავაზებთ მეშვიდე ნაწილს ჩელენჯების. და აქ აი აქ რა იქნება, ესენი გამოჩნდება კითხვები და მეშვიდე ნაწილში რას შემოგთავაზებთო? რას შემოგთავაზებთ და ოთხი გუნდი იქნება, ან კლუბები იქნება, ან კიდე ქვეყნები. და მესამე კითხვა არის, რატო აღარ იღებთ ვიდეოებს? იმიტომ რომ სტადიონი სტადიონს გვიკეთებენ, როცა დაასრულებენ, მაშინ გავაგზავნებთ ვიდეოს გადაღებებს. ხო. შეიძლება ესე ერთ თვეში დაგებრუნდებით. კითხვა რა იყო? ასე გავიგო თქვენს უბრალოდ ვიდეოში სტადიონს გიკეთებენ. აა ხო, გვიკეთებენ და ჯერ ერთი მხარის არ დაუმთავრებიათ. ეხლა არცობენ ესე რა. სტოლბებს და მერე იმას აკეთებენ. მერე გააკეთებენ ყველ სეტკებს. სეტკებს თან ის ხალისს არ იმას ქნიან. წამგვანახოთ, ხო? ვის? აა სტადიონი წამ? კი არა. აი ეს, მარტო ეს. აი ასე გვიკეთებენ. ასე იმას ქნეს, ისიც აქეთ, აქ. მერე შეიძლება ასე. წამოწვა. ხო. კითხვა რა იყო? აბა გვანახეთ თქვენი სტადიონი. ხო ნახეს უკვე და აი ახლა შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. და შემდეგ კითხვა იყო მარტო ჩელენჯები უნდა გადაიღოთ. და ასე გამოწვევს ასე არ მარტო ჩელენჯები არ იქნება. სხვა იმასაც ჩელენჯებიც იქნება ჩუმად. სხვა რამეც ხო? ჩელენჯები არ იქნება, შეიძლება ცოტა ის მოვაწყოთ. გუნდური ის თამაშები. და პრიზი იქნება კოკა-კოლა. ხო და 100 გამომწერზე რას ვიზავთ? გავათენებ. არა გავათენებ. 100 გამომწერზე რას ვიზავთ და ეგ დასაფიქრებელი. ავალ და მოვიფიქრეთ რა. და აბა ჰე, ეს იყო ჩვენი ეს იყო ჩვენი ვიდეო. პირველი ისა კითხვაზე პასუხი და მეშვიდე ნაწილში შევხვდებით. აბა ჰე და აბა ჰო. Peace.